Tabulul a zis că tragea mea vit, pentru că s-a bătrat informația, agroul meu vorba, stă cea mea frumoasă. Սիմոն Մայսուրազը վետերանի բորջղովոսանի զուստի ինպորմացի արգոք, մագրան ձան բեվրի գունդեպի գադատեխես, ռոգորս ծնեխիտ բուկարեպիտ, ռոգորս ուանբոբդիտ, դա սավարավուդոտ շիագրովեպ է նեսերա, մագրան մայս ատունը տեսը մոսլա վեր մուկարած դա ծնեխիտ ագրեսիաս, ագրեսիտ ուպասու խեպտա գամչերեպլեպի արավարդրա էխա, այս է մինձ սարունայի խոս, տղեմալած է ամասը արվապատի եպտրա, այս էրո, այս է մուկարիտա իմիտ մոտիս, ծնեխիտ ագրեսիտ չենի գունդեպի մերիս ադամիանի միտիս, բիտաբրի խմիս միսացիման մերիս մուղատգիլ էտու հաղաց արույցի, ադա այսև է եկիտ բիտաբիր արույթկու եխա ույզև լապարակով իմտրոգ տխովար, մագրամ գետքութրով դասավուլ է չի արիս, ույսպիրա շուլս է աղջ է, շուտիտույս բավորս է, դա մինտ, ուսիամոնոր աղաց է էբիխա, արգուսիամոնոր սամազի լապարակի, մագարան ուկե զղվարս գադաց տա ես խոլա պերիդա, ուկե չույնց աղաշը գույլ երո գալ չեն տետրա։ Աչի արիս ես դեպակտով արջևնեպի, դա չոյն աշև է գույդ վիկրիբեպիտիք, աչի շեվեց տեպիտրով, բալաներ այդ խելի շե ուշալով, դա գավա պրոտեստով, թե ես արջևնեպի աշետ գես, ասև է, արույցի եղ է, չոյն էր հապցիենսը արպիսարգ եք մատ, մագրամը, ագրեսիս ագրեսի տուպասուխեմ, դա ծնեխ, ծնեխի տուպասուխեմ, դա գամչարևլեպի արվորդ, ասև է, սապրանգեջի շեիքրիվեպի է, խոալ չոյնի կոլեգեպի, վետրանի լեգենդա բորջղալոսնեպի, շեիքրի բեպատը դա ապիքսրեպս տավիս պոզիսիս սապրանգետիս Սալիչոստան, նիսաշի շեիքրի բեպիան բողաշվիլի, Մատիաշվիլի, գիգավորի ասէ որում սամուզդատամ դե կարտոլի մորակ բիկաս դա ապիքսրեպս, ամնույս պիտապիր բերակացածը ուարյությությությությությությությ արվապիր եմ տատումած բոլոնդը յուպցորը։ Սոցիալ ուկսելջի գարոցել դա իրակլիս մոտոտ է պասարացիս պիտապիր ամբոպս սամիմ շենեբելի ապիրեպս խմիս միտց է Արա, սամիմ շենեբելի կերը, այս դացուարիս դարբայից է, թու արդուստեպի դարբայից է կույա, դացուատում զղոլի է, մտղեմալածիս, ռոմըզեց գադափորմ է բուլի է սամի գունդիս խմած, առամային ռոմըսես ադամիանց, ռոմըսես ռակպտան, առանայարի կավշերի առակ, դա սամի գունդիս խմամ բողաքստա մի դիզ դա աչվենվեզ է խմաստածրս, նու այս խոր ամազրզենի է, գուլի սամրևի է, աձխ դեպա դա սիրցխույլի ամազել ապարակի, դիտոն տղեմալած ես, ոմոսաց առաների ռագբիս կոալիվիկացի առաղս գամոտիս դա իձախիս ռոգորունը գաղթեց սոպլիո չեմպիոնեպի դար աղաց գեգմեպ սախավս ադամիաս բութի առաղ գագորեպուլի ռագպշի դա Հոդա, այը մոգլ տարշով է գույպ, թրա բողում դեղությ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 
ტყემალაძე, ხო, ტყემალაძე იყო მოსული ჩვენთან საინიციატივო ჯგუფთან გველაპარაკა, მე გაიტანა ინფორმაციები, ტყუილი ინფორმაციები, სპეკულირებს ინფორმაციით, ანუ როგორ ეხა ეს ადამიანი გეყვით, როგორ მაგის ტაქტიკა როგორია, ანუ იტყვის რაღაც სიმართლეს, რაღაც 10-დან შეიძლება 1 სიმართლე თქვა, 9-ს გადააკეთებს ისე როგორ თვითონ უნდა და ნუ ფაქტი ხა არის რომ შევხვდით და მე იქ შიგნით რა მოხდა ეხა ჩვენ ხო არ გოგოქ ის ინფორმაცია და თვითონ გაქვს როგორ თუნდა ჯერ მათყო არა არის კაცი იმიტომ რომ იძახის რომ 25 კაცს შეხვდა და 9-ანი ვიყავით აგერ იქ და მე იქიდან გაიტანა ისეთი რაღაცები რაც არ ყოფილა იქ არაფერი ნუ აპირებდა რაღაცა ჩვენთან რომ როგორც იძახს შვიდობით მოვდივარ შვიდობა მომაქ გაერთიანება შვიდობაა ესა კლუბებს დაძევენ და ემუქრებიან და გადატეხეს ყველა ეს არის შვიდობა და შვიდობით მოდის დემაგოგია რა ეს ყველა ფერი 10 არჩევნებთან დაკავშირებით აი რას ელოდებით ხო და ჩვენი შეხება არა ის ვიქტორი დიდებულიძე ვეტერანი ბორჯღალოსა ერთი თავისუფლებას მიცემდა მინდა მიულოცო ბიჭოს პორტუგალიასთან გამარჯვება წარმატებები უსრულო და აგრეთვე მანდილოსნებს და ყველას ალბათონს დღევანდელი დღე საერთაშორისო მინდა მოვიწყო საერთაშორისო გასაღებად დამწერლობას და პირად გემერებას გესურვებ შემდეგ ეს მოლოდინი არის ძალიან როგორ აღიხსნათ აი რაც სიმონ მეილა პარაკა იგივე განსაგვარდა იგივე დემორალიზაცია არა მაგრამ უფრო ცებს გვასხავს და უფრო ბრძოლის უნარიანობას და ბრძოლაში შესვლას გადაგებს რა და მაგისკენ მივიწვით რა ბოლო-ბოლო ეს უსამართლობა არავის არ შეჩება ჩარით არა ქვეყანა დახურული აქამდე გიკეთებია საქმე მოგვიტანია რაგბი იმ წლებში სადაც არც შუქი იყო არც წყალი იყო მოედანიც არ ქონდა არაფერი არ ქონდა და ჩვენი ოფლი ჩვენი რა ვიცი ხორცი დაგვიტოვებია იმ გატყვა გაძვალწყავებულ მოედანზე და მაგით მოგვიტანია აქამდე რაგვი ვიღაცა მართლა მშენებელია თუ ვიღაცა რა ვიცი რაც არის მოდის და თავის კანონებს უკანონებს ეგრე არ არის რაგვი უნდა დარჩეს მორაგვეებს ყველა თავის საქმე უნდა აკეთოს ამ დედამიწაზე და წინწავდა თუ ისეთი ისე ისეთი უაზრობა და უკანონობა იქნება მაგას ვერანვე შეეგუება და მოლოდინები ესეთი გვაქვს რომ იმ დეფაქტო არჩევნებს არ ჩაატარებენ ვერ ჩაატარებენ უბრალოდ ვერ ჩაატარებენ ძალას გვიპირისპირებიან ძალით ძალას დაუპირისპირებიან ლობირად იქნებიან ლობირად აუხსნით არავითარ შემთხვევაში ამ არჩევნებს ვერ ჩაატარებენ იმიტომ ეს არის დეფაქტო არჩევნები და ამას ვერც ერთი მორაგვე ვერ ხოდიშთ ვერც ერთი მორაგვე ვერ შეგვიძლია ერთი კითხვა მაგრამ და წინა ოშაბაც გობა იყო ჩვენთან გარაცემაში სტუმრობდა მან ბოლოს თქვა რომ მოკლედ მოლაპარაკებას ალტერნატივა არ აქვს ამ ერთი კვირის მანძილზე თუ შედგა კომუნიკაცია თქვა თქვენსა და თემალად არა ამ ერთი კვირის მანძილზე მაგას ვერ გეტყვი დაუძებით მაგრამ მოლაპარაკებას მეც ვეთანხმები ალტერნატივა არა ეს არის ბოლო უკიდურესი ზომა როდესაც ძალას მიმართავთ და ძალის მიერ ის უფრო მაგარი მაჯაა გამოჩდება რა მაგას და და ჩვენ პირადად ირაკლი აბუსეიძის გუნდი ორი აზრი არ არსებობს დიდი სიამოვნებით მოვიდეს თუ უნდა ფედერაციაში ჩვენთანაც მარსოს მიხედოს ფინანსებს როგორც იძახის რომ მოაქ კოლოსალური თანხები ვინ არ მიხედოს ფინანსებს ორი აზრი არ აქვს პირიქით ოვაციებით ფეხვის გავეგებით მოგზანდეს მიხედოს ფინანსი მაგრამ რაგბი დაგვიწუს ჩვენ ვინც ვართ ამაში პროფესიონალები და შეკრება წესულა გავაკეთე. თვითონ მაქვს კიდევ მოკლედ გასაგებია რომ თქვენ გააპროტესტოთ არჩი ამ არჩევნებს, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ფორუმი შედგა და აიჩეს სოსო ტრემალაძე რაგის კავშირის პრეზიდენტად, ამ შემთხვევაში არ შედგება. სამოქმედო გეგმა როგორი არის ასე? არ შედგება ფორუმი. არ შედგება, ნუ არ შედგება, ეხლა იმას კი არ ვიძახი მართლა ის ну аще аще ну ვერ შედგება ქორუმი იმიტომ რომ სიმართლე ჩვენ ხარესაა და ვერ მოაგროვებენ ვერ იმუშავებს როგორ უნდა იმუშაოს ვერ მოაგროვებენ 52 ხმა დაფიქსირდა და 38 ყოფნის ეხლა ხო მაგრამ ეგ ჩვენ ხომ კარგად ვიცით რომ არ დაფიქსირებული 52 ის როგორ 52 ხმა იყო 39 53 გამოაცხადა ბატონმა სოსომ 53 გამოაცხადა 39-ის ხო ყოფნის 38 ხო მაგრამ წარმოვიდგინოთ ის თქვენს კარგად ნახეთ ტელევიზიერმა ძალიან კარგად ნახა ციკარას ამბავი
ციხარა გამოაკელი, ხვანი გამოაკელი, რომელიც ჩვენი იყო და ბევრი გუნდი იყო. იგივე ქრონოლოგიას მოყვეთ რა. 30 დეკემბერს 2000 წლის 30 დეკემბერს ჩატარდა არჩევნები, სადაც გამარჯვა ირაკლი აბუსერიძემ და ის კლუბები, ეს არ მინდა ახლა დავასახელოთ თუ გინდათ თქვენ ჩაიხედეთ ოქმებში, ის კლუბები, რომლებიც ჩვენ მოგწეს ხმა და იმ პიროვნებებმა, ვისაც უფლება ჰქონდა ხმის მიცემის, თვითონ ის პიროვნებები იყვნენ ჩამოსული მუქარის მიუხედავად, დაშინების და ასე შემდეგ მიუხედავად ჩამოვიდნენ, მოგწეს ხმა და ეხლა ამ დეფაქტო 24-ში დეფაქტო არჩევნები ჩატარდა 24 თებერვალს. იმ კლუბების და არაწარმომადგენელ არავის მინდობილმა პირებმა სიმონმა აღნიშნეს, მინდობილმა პირებმა ჩამოიტანეს თავისი მინდობილებები და ხმა მისცეს სოსო წემანაძეს. აი პირდაპირ პინას აი ეს ყველაფერი ჩანს პირდაპირ თუ რა წნახის ქვეშა მიდის ქართული რაგბის ის ნაწილი, რომელიც სიმასლეს უძღას რა. ხო და კი დავუმატებ, რომ როგორ უნდა იმუშაოს ამ ადამიანმა, როცა მთელი მორაგბების 90% მაგის წინააღმდეგ გარე და მაგის მოსვლის წინააღმდეგ, როგორ უნდა გაერთიანოს რა, ყველას გაუშვებს სამსახურიდან, რაგბიდან გაუშვებს ამ ხალხს, ეს სისულელია, ვერ იმუშაოს ეს ადამიანი, ეს შევდივართ რაღაც უტოპიაში, რომლიდანაც ვერ გამოვალთ кайხანი რა. ხო და არ იმ რაგბი დაიბლოკა, არ იმუშაოს არც ფედერაცია, არც ჩემპიონატი, გაჩი ყველაფერი გაჩერდება, შეუძლებელია არვინა შეეგუება. თამაშებს აღარ ითამაშებენ გუნდები, მსვლელები აღარ იმსვლელებენ და რაგბის კავშირიდან ყველა წამოა ვინც ამ სინამდეგია. დარჩენია მხოლოდ ის ხალხი, ვინც ვიზეს ძალიან დიდი კითხვის ნიშნებია კიდე ვიძახი რა და ვინც ახლა აპრავებენ, მოდი ეს ჟარგონ ენერგიაზე ვიტყვი, ეს ყემალაძეს მოსვლას რა, რომ ვითომ აი მაგარი მენეჯერია და რაღაცა. ან რანაირი მენეჯერია, ხო, რაღაცები აშენა, მაგრამ რაგბის ხონა ერკეოდა ავსტრალიის რაგბის კავშირის რაგბის ფედერაციას ყავდა არამორაგბე პრეზიდენტი და როგორც დამთავრდა ყველამ ვიცით ის ქალი რო იყო სახელი აღარ მოხსოვს ძალიან ცუდა ძალიან ცუდი შედეგები გამოიღო ამ ყველაფერმა და რატო გონია რომ ჩვენ უკეთეს შედეგს გამოიღებს ადამიანის რომელიც რაგბთან არანაირი კავშირი არ აქვს ხო ანუ ვინ უნდა იყოს ეს პრეზიდენტი ისე ნიჟარაძე უნდა იყოს ისე ხურციძე უნდა იყოს და ისე ის ხალხი უნდა იყოს ამიტომ რომ ამ ეს ადამიანის გადაწყვეტილებას ვერ მიიღეს ვერაფერში რა და ანუ იმიტომ უნდათ რა მოიყვანონ ესე დასვან და მე თვითონ ხნა ესე პრეზიდენტი გაატარონ ის არასწორი პოლიტიკა და ის ბევრი რაღაცა ის ასკეთდებოდა და იმედია დამტკიცდა, იმედია გამოიძიებენ ყველაფერს, იმიტომ რომ პროკურატურაში ყველაფერი და იმედია ყველაფერს პასუხი გაეცემა რა. ხო და მაგითომ ხო არ უნდათ ამ ბოტკემალაძეს მოყვანა რომ არ გამოჩნდეს და ლუსტრაცია არ მოხდეს ამ ყველაფრის, რაზეც ჩვენ ვაპელირებთ რა. შეიძლება მაგიც არის მიზეზი, ხო? იმიტომ რომ საერთაშორისო ფარდაჭერა კიდევ ერთხელ დააკონკრეტოთ, სად რა იმართება დღე პარიზში. პარიზში კი ჩადიან 60-მდე ვეტერანი მორაგბე თელი საფრანგეთის მასშტაბით და ნიცაში. კიდე 60-70 კაცი იქ იქნება და იქიდან დააფიქსირებენ, ლაივებს ჩაწერენ და თავიანთ აზრს დააფიქსირ მიმართოს გააკეთებენ რა, იმიტომ რომ ყველა შეძრწუნებულია საფრანგეთში ორჯერ თუ სამჯერ მიდი ოლიმპიკში ყველაზე რეიტინგულ გაზეთში დაიწერა ამ არჩევნების შესახებ და ანუ სისხვილი ანუ ვარცხვენ საქართველოს საერთაშორისო მასშტაბით რა.